საქართველოში B ჰეპატიტის მართვის ახალი პროგრამა დაიწყო. ნებისმიერ ადამიანს უკვე აქვს საშუალება გაიაროს ტესტირება. ვირუსის აღმოჩენის შემთხვევაში კი კვლევები სრულიად უფასოდ ჩაიტაროს. ასევე საჭიროების შემთხვევაში უსაწყიდლოდ მიიღოს ვირადღირებული მედიკამენტებიც. მათ ვისაც ვირუსი არ დაუდასტურდება, B ჰეპატიტის საწინააღმდეგო ვაქცინაციის ჩატარების შესაძლებლობა ექნება. ამ დრომდე B ჰეპატიტით დაავადებულ ადამიანებს მკურნალობა საკუთარი სახსრებით უწევთ, საჭირო მედიკამენტების ღირებულება კი თვეში ასობით ლარს აღწევს. ის გამოც პაციენტები დიდი ნაწილი სრულფასოვან მკურნალობას ვერ ახერხებს. სექტემბრიდან პრეპარატებს უფასოდ მიიღებს ყველა მოქალაქე, რომლებსაც მკურნალობას სპეციალისტი დაუნიშნავს. თამარ ნადარეიშვილი გიამბობთ. C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის შემდეგ საქართველოში B ჰეპატიტის მართვის სახელმწიფო პროგრამა დაიწყო. პროგრამის ფარგლებში პაციენტებს შესაძლებლობა აქვთ დიაგნოსტიკური კვლევები და ანტივირუსული მკურნალობა სრულიად უფასოდ ჩაიტარონ. პროგრამის ფარგლებში ნებისმიერ მსურველს შეეძლება კონკრეტულ კლინიკებში უფასოდ გაიკეთოს B ჰეპატიტის სკრინინგი. უარყოფითი პასუხის მიღების შემთხვევაში კი ჩაიტაროს B ჰეპატიტის საწინააღმდეგო აცრა, რომელიც დაავადების განვითარების რისკს პრაქტიკულად გამორიცხავს. როგორც ის ინფექციური კლინიკის დირექტორმა თენგიზ სერცვაძემ განმარტა, ქვეყანაში ქრონიკული B ჰეპატიტი მოზრდილი მოსახლეობის 2.7%-ს აქვს, რაც დაახლოებით 70.000 ადამიანს მოიცავს. მისი თქმით, დაავადების მართვის სირთულის გათვალისწინებით პირველ ეტაპზე პროგრამა მოემსახურება იმ პაციენტებს, რომლებსაც განვითარებული აქვთ ფიბროზი ან ციროზი, ასეთი კი დაახლოებით 35.000 პირია. პროგრამის განხორციელებაში საწყის ეტაპზე ჩართულია ქვეყნის მასშტაბით 14 სპეციალიზებული კლინიკა, აქედან 6 თბილისში მდებარეობს, ხოლო 7 რეგიონში, მათ შორის ერთ-ერთი თბილისის ინფექციური საავადმყოფოა. როგორც თენგიზ სერცვაძემ განმარტა, 20 ივნისიდან, ანუ პროგრამის ამოქმედებიდან დღემდე მხოლოდ მათ კლინიკას B ჰეპატიტის მქონე 300-მა ადამიანმა მიმართა. ახალი სახელმწიფო პროგრამის მნიშვნელობაზე პარლამენტში გამოსვლისას თამარ გაბუნიამაც ისაუბრა. მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობა, როგორც ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამამ უჩვენა, არის ერთ-ერთი კრიტიკული წარმატების ფაქტორი იმისთვის, რომ პაციენტმა დაასრულოს მკურნალობა და მიიღოს მისთვის საჭირო წამალი. ამდენად, სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში იქნება უზრუნველყოფილი მედიკამენტები პაციენტისთვის, რა თქმა უნდა, ამას თავდაპირველად ჭირდება შეფასება, გამოკვლევები. ამდენად, უკვე დაწყებულია და პროგრამაში ჩართულია რამდენიმე სამედიცინო დაწესებულება, სადაც B ჰეპატიტის დიაგნოსტიკისთვის კვლევებს მას შესთავაზებენ და უკვე შემდეგ, თუ დადასტურდა მედიკამენტის მიღების საჭიროება, მედიკამენტიც იქნება უფასოდ. შეუწყდება უცესრულს ორგანოების ულტრაბგერა, ექოსკოპია, ხომ არ არის იქ ნაიმე დაზიანება სხვა, და ეგრეთ წოდებული ელასტოგრაფია, რომელიც განსაზღვრავს, როგორია ღვიძლის დაზიანების ხარისხი ამ მომენტისთვის. კონტინგენტი ბენეფიციარების ადამიანების, ვინც ამ პროგრამაში მონაწილეობენ, გაიყოფა ორ ნაწილად. პირველ ეტაპზე, 1-2 წელი, პროგრამა მოემსახურება მხოლოდ იმ ავადმყოფებს, რომელთაც აქვთ უკვე განვითარებული ფიბროზი ან ციროზი. დაუფინანსდება ყველანაირი სისხლის გამოკვლევები, მათ შორის ღვიძლის ფუნქციები, სისხლში B ჰეპატიტის ვირუსის კონცენტრაცია და სხვა საკმაოდ ძვირადღირებული გამოკვლევები. და რაც მთავარია, ის მომარაგებული იქნება მედიკამენტით. B ჰეპატიტი არის ღვიძლის ინფექციური დაავადება, რომელსაც B ჰეპატიტის ვირუსი იწვევს. ის შესაძლოა მიმდინარეობდეს როგორც მწვავედ, ისე ქრონიკულად. მისი პირველადი სიმპტომები შესაძლოა იყოს არასპეციფიური და ამის გამო დაავადება შორეულ სტადიაზე გამოვლინდეს. B ჰეპატიტი ადამიანიდან ადამიანზე გადაედება სისხლის ან ნებისმიერი ბიოლოგიური სითხის საშუალებით, დედიდან შვილზე, სქესობრივი კონტაქტის გზით. რისკქცევების შემთხვევაში სპეციალისტები მოქალაქეებს კვლევების ჩატარებას ურჩევენ. როგორც ინფექციონისტმა ალექსანდრე გოგინავამ განმარტა, ქრონიკული B ჰეპატიტის დროს არის შემთხვევები, როდესაც პაციენტი ანტივირუსულ მკურნალობას არ საჭიროებს და მხოლოდ გარკვეული პერიოდულობით კვლევების ჩატარება აუცილებელი. მისი თქმით, მედიკამენტები ეფექტურია იმ მხრივ, რომ ისინი დაავადების პროგრესირებას აფერხებს, თუმცა მისი მიღება სიცოცხლის ბოლომდე არის საჭირო. მწვავე ჰეპატიტისთვის დაახასიათებელია, თქვათ, სისუსტე, ცხელება, კანის და თქვათ ლორწოვანის იქტერულობა, ანუ სიყვითლე და ასე შემდეგ, მაგრამ მწვავე ჰეპატიტის განვითარება უფრო იშვიათია, როგორც წესი ის დუნედ მიმდინარეობს და სიმპტომებს პირველ ეტაპზე არ გვაძლევს, ხოლო შორს წასული ასე თქვათ დაავადებისთვის უკვე საკმაოდ სერიოზული სიმპტომებია დამახასიათებელი, როგორც არის ასევე სიყვითლე, თქვათ საერთო სისუსტე, ძილიანობა, სახსრების კუნთ ების ტკივილი და ასე შემდეგ. ამიტომ სიმპტომების გამოვლენას არ უნდა დაველოდოთ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მნიშვნელოვანია, რომ ყოველას დასრულ მოსახლეობაში საკმაოდ ისე ინტენსიურად ჩატარდეს სკრინინგი.
საქართველოს 2030 წლისთვის საკმაოდ ამბიციური გეგმა აქვს. გახდეს მსოფლიოში პირველი ქვეყანა, რომელიც შეძლებს ერთდროულად დაძლიოს მსოფლიოში არსებული სამი ძირითადი ეპიდემია: შიცი, C და B ჰეპატიტები. ამის თქმის საფუძველს ქვეყნის მთავარ ინფექციონისტ თენგიზ ცერცვაძეს ის შედეგები და სტატისტიკა აძლევს, რომელიც შიცის და C ჰეპატიტის მკურნალობის მიმართულებით ქვეყანამ მიაღწია. საქართველო იქნება პირველი ქვეყანა მსოფლიოში, რომელიც ერთდროულად დაძლევს აი ამ სამ უდიდეს ეპიდემიას: აივშიც, ცეგეპატიც და ბეგეპატიც. აივშიცის დაძლევასთან ძალიან ახლოს ვართ. 85 გამოვლენა, 84 მკურნალობით მოცვლა და 94, ანუ თითქმის მიღწეული ვირუსის განმულება. ცეგეპატიცზე საერთოდ ლაპარაკი არ არის, ელიმინაცია მიმდინარეობს დიდი წარმატებით. ამ უნიკალური პროგრამით უკვე განიკურნა 86,000-ზე მეტი ავადმყოფი. საქართველოში 2000-იანი წლების დასაწყისიდან ახალშობილებს B ჰეპატიტზე აცრას უკეთებენ. ამ პერიოდამდე დაბადებული ადამიანები კი მეტ-ნაკლები რისკის ქვეშ დგანან. ქვეყნის მთავარი ინფექციონისტი ყველა მოქალაქეს, განსაკუთრებით კი რისკ ჯგუფში შემავალ ადამიანებს, B ჰეპატიტის სკრინინგისკენ მოუწოდებს, რომელიც დასახელებულ კლინიკებში უკვე დაწყებულია. მათთვის კი, ვინც მკურნალობას საჭიროებს, ზვირადღირებული მედიკამენტები სექტემბრიდან სრულიად უფასოდ იქნება ხელმისაწვდომი.